მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთს. პირველად საქართველოში სოციალური საფეხბურთო YouTube პროექტი, სადაც ნებისმიერ თქვენგან შეუძლია მონაწილეობის მიღება. მონაწილეობის მისაღები ბმული აღწერაშია, ვიდეოს აღწერაშია და ყველას ურეკავ მიყვები რიგის მიხედვით. გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, დაეხმარეთ პროექტს განვითარებაში. დღეს მეც ვითამაშებ ერთადერთი ადგილია ჩემ და საბედნიეროდ, მადლობა ღმერთს, შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთში. ბრუნდები იმ 7 წლის წინ, სადაც რასაც ვთამაშობდი, პროფესიონალი ფეხბურთელი ვიყავი, იქ ბრუნდები შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთში, როცა ვთამაშობ რა. აქ მოდის ზუსტად ის რეალური ნამდვილი ემოციები, რასაც ფეხბურთში ვგზნობდი. სამწუხაროდ სხვა ჩემპიონატებს ვერ ვთამაშობ. მადლობა ღმერთს, რომ აქ შემიძლია დღეს მე ბურთი გავაგორო. პირველი წყვილი იქნება ჭოხო, გაუმარჯოს ჭოხოს და საშკა. ჭოხო არის აკადემიის დამფუძნებელი, ჭოხოსპორის მწვრთნელი არის, დამფუძნებელია, ყოფილი ფეხბურთელია, საკმაოდ წარმატებული ფეხბურთელი იყო. ჭოხო, უცებ გითხარი აბა შენი ემოციები და დღევანდელი შეჯიბრიდან რას ელოდები? პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ ესეთ მაგარ პროექტს აკეთებ და გისურვებ წარმატებებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ვიდეოდან ცოტა სხვანაირად ჩანს, მაგრამ აქ რაღაც განსაკუთრებული ემოცია და მოლოდინები მაქვს და ვიცი, ნახოთ რა გამოვა და ცოცხლად უკვე სხვა ემოცია და სხვა ადრენალინი აქვს რა. და ყველაზე მთავარს დავამატებ და სასურველია, რომ ბევრი მხარდამჭერი გამოგიშთეს მაო და აუცილებლად გამოვიწეროთ არხი და დავეხმაროთ ამ პროექტს განვითარებაში. წარმატებები ძმაო, მე ჭოხოს შესაძლებლობები ვიცი. საშკა, გაუმარჯოს. შენ არაერთხელ ხარ ნამყოფი შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთში და სულ წერ და სულ გინდა რომ ითამაშო და რაზეა საუბარი, ეს პროექტი ყველასი არის და არაერთხელ ბევრს უთამაშია, არა მარტო TikTok კონტენტ კრეატორს და ნებისმიერს, რავი, ყველას ძალიან ბევრჯერ აქვს ნათამაშები და შენ როგორ გზნობ დღეს თავს და რა მოლოდინები გაქვს და მეტოქეზეც გითხარი ორიოდე სიტყვა. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. და რავი, აბა, ეგრე არ ვიცი, არ მევასება წინასწარ ლაპარაკი. ხე ჩაუწერე ვიდეო და რაღაცა. ფორმაში ხარ ისე? ფორმაში ვარ კი. ვარჯიშობ. ვარჯიშები. ეს ბოლო 3 დღე ვარჯიშე რა და შვენიერი. წარმატებები რა. გეინასვალე ძმაო. მადლობა ყველას, ბიჭები, ყველას მადლობა. აქ პატარა ბიჭები არიან, ახალგაზრდები, მოზარდები და აუ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ ჯანსაღ ცხოვრებას პოპულარობა გაუწიოთ. და დაგვეხმარეთ, გამოიწერეთ არხი აუცილებლად. ლუკასაც გავესაუბროთ. გითხარი ეხა, აბა როგორ ხარ? როგორ გზნობ თავს? რა ემოციებით ხარ და შენი ისიც გაგვიზიარე რა ის რაც ხდება შენ ცხოვრებაში. ჩემი აზრით მნიშვნელოვანი მოვლენაა და გაგვიზიარე. მოკლედ, კარგი ამბავი ის არის ჩემთვის, რომ დავბრუნდით ფეხბურთში. დიდ ფეხბურთში. დიდ ფეხბურთში, ვცდილობ რომ რაც დამაკლდა ეხა ვინას გავურო და მოკლედ გამოვიყენო რა. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. იმედი მაქვს რომ კარგი თამაშები გამოვა და თავარია ვასიამოვნოთ ხალხი და აუცილებლად გამოვიწეროთ შოდა, მოვიწონოთ ვიდეოები და ჩვენ კი ვეცდებით რომ შევთავაზოთ კარგი თამაში. ეხა კი შოდა. შენ გვითხარი ეს პროექტი თან შოუც არის რა თქმა უნდა. თავისთავად შოუ. შოდა, ეხა მინდა შენ კითხო რა. შენ როგორ გძნობ თავს და რა მოლოდინები გაქვს დღეს რა? მადლობა რომ დღეს მეც მონაწილე ვარ. ჩემი დიდი სურვილი იყო და მინდოდა და არ ვიცი ხა ამ ზაფხულს კიდე ამდენი შეჯიბრი იქნება, როგორ იქნება, ხალხი გასულია, რეგიონებში ჯერ ისე ვერ ვახერხებ და მინდა რომ ვითამაშო, იმიტომ რომ ის ემოციები მოდის და ძალიან მიხარია და სადამაც შემილია, როგორც იქნება და აგერ ფეხბურთელი ავარჩიე ეგრევე რა, ისე დაემთხვა რაღაც რომ ლუკას ვეთამაშო, ლუკას წინაზე ვეთამაშე, ძალიან კაი თამაში იყო. ყველას მოეწონა მგონი, რომ მაგარი თამაში იყო და ეხლა რა თქმა უნდა, ძალიან მაგარ ფორმაშია, დღეს აგერ თამაშიც ჰქონდა და არ ვიცი, თამაშიდან მოვიდა. მესამე ლიგაში ერთ-ერთ ძალიან კარგად ითამაშა საკმაოდ პენალიც აიკიდა ყველაფერი და ძალიან მაგარ ფორმაშია, მაგრამ მე არ ვარ ფორმაში სამწუხაროდ. ვერ ვარჯიშობ ისე, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან დიდ წინააღმდეგობას გაგიწევ და არაფერს არ იმას ვიზავ და რაც ყველაზე თავარია. მგონია რომ დიდი პლუსი გაქვს, ამ სტილში ბევრად ჯობი ხარ მე პირად გეუბნებით. ხო, ეხლა როგორც ფეხბურთელი შეიძლება, მაგრამ ფიზიკა ძალიან მნიშვნელოვანია და რაც თავარია შოუ იქნება, ყველაზე თავარი რაც არის ჩვენ ვისიამოვნებთ ამით, ხო? ჭოხო, ჩვენ უნდა ვისიამოვნოთ. ბავშვებიც ყველა ისიამოვნებს, აგერ ფოდენაც არის ჩვენთან მოსული, ჩვენი TikTok ახალგაზრდა კონტენტ კრეატორი. ფოდენაც გვერდში უდგა შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთს და ყველას მადლობა მოკლედ და რა გადაგჩენია. შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთი იწყება. პირველი თამაში იქნება ჭოხო და საშკა, 3 გოლამდე იქნება, ვინც პირველი გაიტანს 3 გოლს გამარჯვებული იქნება და შემდეგ
ჩემს და ელიავას შორის გამარჯვებულს ეთამაშება. უკვე ფინალი შედგება ასე, დღეს ასეთი შეჯიბრი იქნება. მოდი ყველას წარმატებები ვუსურვოთ და დავიწყოთ რა. გავამხლევოთ ბიჭები. წავიდა ჭოხოს შეტევა. კაი სუბოზაობები ფეხებს შორისაც და ბრავო. წავიდა საშკა შეტევა. შორიდან და აქაც მეკარია. ეს ბევრი გულშემატკივარია მოსული და ბრავო ჭოხო. ჭოხოს გულშემატკივრები სად ვართ? ნახოთ, იცის ბრაზილიური სკილები. ჭოხო და ბრავო და აქ მეკარე. წავიდა. კაი მოძრაობა, ბრავო. გადავიდა. ეს შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთია, მეგობრებო. ეს საქართველოში ხდება და წავიდა ჭოხოს კარგი მოძრაობა, ბრავო და ეს საქართველოა, მეგობრებო, ბრავო, ჭოხო. ბრაზილიის გულშემატკივარია, სხვა ფორმა ვერ ჩავაცვი, მეგობრებო. 2-0. საშკას გოლი უნდა და მისი შეტევა ახლა ვნახოთ. თუ გავა დასაწყენზე, საინტერესოა და შორიდან და გაუტანა. გაუტანა გოლი. და ჭოხოს შეტევა. ნახოთ თუ გასა ფეხი დაუსწა საშკას და ბრავო! მიულოცოთ. ჭოხოს. გამარჯვება მიულოცოთ ჭოხოს. არავის, აი ბიჭი. აი ბიჭი ხარ, არა უშავს. მაგარი შეჯიბრი იყო ძალიან, 3-1 ჭოხო მოიგო და საშკამაც კარგად წარმოაჩინა თავი საკმაოდ. ეხლა შემდეგი თამაში იქნება, მე ვეთამაშები ელიავას, 6-7 წელია ეხლა ფეხბურთი არ მითამაშია, ვერ ჩემპიონატებს თამაშობ, მაგრამ შოდა ერთ-ერთზე ფეხბურთში ისეთი ემოციებია, რომ ამის გარეშე ვერ დავრჩები რა და ნახოთ, პროფესიონალ ფეხბურთებს ვეთამაშები, ბიჭს უკვე კონტრაქტი აქვს პროფესიონალი და ძალიან სასიამოვნო გამოცდილება იქნება ჩემთვის რა და მიყვარს გამოწვევები ზოგადად. იმედია ვისიამოვნებთ ორივე. გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, დაგვეხმარეთ განვითარებაში. ნებისმიერ შეგიძლიათ მონაწილეობის მიღება. აღწერაში არის ბმული. კაი, მაყურებელს ვკითხოთ, ვისკენ არიან, რას ფიქრობენ ამ თამაშზე და საერთოდ მსოფლიოზე ვის გულშემატკივრობენ. ფოდენ, შენი აზრი მითხარი, ვისკენ ხარ აქ და ვის გულშემატკივრობ? აქ ჭოხოსკენ ვარ, მთელი სულით. ხოლო ისე მსოფლიოს გონია მოიგებს ინგლისი. ინგლისისკენ ხარ. აი, მაისურის შესაბამისი აქვს. მოდი, კასილას, როგორ ახარ? მსოფლიოზე ვის გულშემატკივრობ ან ვის გულშემატკივრობდი? გულშემატკივრობდი პორტუგალიას. გამიწყდა წაგ, მაგრამ ეხა საფრანგეთისკენ, იმიტომ რომ არ ვიცი, არგენტინაში ვის მოსყიდლო თამაშობს და ვისახურებს საფრანგეთი. მე მეგონა ესპანეთისკენ იქნებოდა, რადგან კასილას მაისურავს ჩვენ, მაგრამ ასე არა. ესპანეთი ცოტა მატყუ არა გონდია და მე საფრანგეთი მიჩვენია რომ კი ბატონო, წარმატებები. მეგობრებო, რა ვისაც რაღაცა სპორტული მაღაზიები გაქვთ და რაღაცეები გაქვთ რა. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ, ბაზარი არაა, მაგრამ დამიჯერეთ რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მაგარი პროექტი რა და ცოტა გამოფხიზდით. პირდაპირ გეუბნებით რა, ვიღაცას გინდა გეწყნოთ, ვიღაცას არა. და ხარდაჭერა უფრო მეტი ამ პროექტს რა, იმიტომ რომ ბიჭი მართლა მარტო წვალობს და რაღაცა მნიშვნელობას ქმნის ქართული ფეხბურთისთვის რა და ვინმეს თუ გონია რომ ეს პროსტა გასართობია, ეგრე არ არის რა. ქართული ფეხბურთისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ მე უყურე პატარა ბიჭების თამაშს და ძალიან ბევრი მაგარი ნიჭიერი ბავშვი აღმოვაჩინეთ რა და მოკლედ წარმატებები შოდას და წარმატებები ამ პროექტს და გამოვიწეროთ რას თავარია კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი. მოკლედ მსოფლიოზე ვის გულშემატკივრობდი ან ვის გულშემატკივრობ? გულშემატკივრობდი პორტუგალიას, მაგრამ ესპანეთს ეხა ესპანეთისკენ ხარ? აქ გულშემატკივრობ ჭოხოს. ჭოხოსკენ ვართ, მოკლედ ხალხი ზოგი მეკერძოებული და ზოგი ისე გულშემატკივრობს. უმაგრესი პროექტია და ყველა დავდგეთ გვერდში შოდას. ყველამ გამოვიწეროთ, ყველამ შოდა სპონსორი. შოდა სპონსორი. მოკლედ ერთი ამომავალ ვარსკვლავს ვესაუბრები ახლა. გამარჯობა ლაზარე, სათამაშობ? მე იბერია 999. ვის გულშემატკივრობ? ვის გულშემატკივრობ? სოფიოზე? ხო. ესპანეთს ამ არგენტინამ. და აქ ვის გულშემატკივრობ? აქ ბევრს ყველას მოჩვენე. ყველას ერთი თქვი. რავი, ჭოხო და შოდა. ტიტანი და ბიზონი. დაიწყო. ნახოთ. ბრავო შოდა. ძალიან გახურდა თამაში. ბრავო. სასაუბრია. ელიავა იწყებს შეტევით, აბა ნახოთ რა სიზავს ლუკი.
სისაფეზე გამოხვდეთ და ყურადღებას. აი, გაცდა 1-0, ბრავო ლუკი. 1-0 გაიხსნა მოკლედ ანგარიში. ნახოთ შოდა როგორ უპასუხებს ელიავა შეტევას. და ეს რა იყო? ბრავო შოდა, ბრავო 1-1. 1-1 მეგობრებო ძალიან დაიძაბა თამაში. ნახოთ ელიავა რას იზავს, ისევ სისაფეზე გამოხვდეთ ხოლმე ყურადღებას. კარგია, გაიგდო, ჩატეხა ისევ. ბრავო ლუკი, აბას აღო, ბრავო. ძალიან ხარტია ეს ბიჭი რა. აი გოლში მატკივრები მოკლედ არ ჩერდებიან, ძალიან სასწაული გარემო შექმნილი. კინაღამ წაართვა, შოდა იწევა, დაარტყა და მეკარემ რა სეივი შემოგთავაზა და გრძელდებათ. არა, შეა გადავიდა. ნახოთ ბოლო შეტევა გამოვა თუ არა, გაიგდო. ბრავო ლუკი, ბრავო შოდა, ბრავო. ძალიან მაგარი დაცვა ითამაშა. ბრავო შოდა. ხო არ ვიგრია. მეგობრებო, რა როგორ მოგწოთ აბა? რაც შეგვიძლია მაქსიმუმ 2-1 იგებს ჩემი შეტევაა და ეხა მინდა რომ ეს რეალური ნამდვილი ემოციები გადმოგცეთ. ვინც შოდა 1-1-ზე ფეხბურთში ნამყოფია, ყველა მიცის ეს და ბევრჯერაც მიიღო ეს ემოციები. აი მართლა მგონია რომ აი ფეხბურთში დავბრუნდი უბრალოდ ეს ფიზიკური ის არ მოყვება ისე რა და ცოტა რთულია, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა ფორმაში ხარ, არ ხარ. შენ თუ გინდა რომ ეს ემოციები მიიღო, ეს პროექტი არის ყველასი. ჭოხო, ეს პროექტი. პირველი ორი შეტევა იყო ზუსტად ის ემოცია, რასაც ამბობ. რა სადარ მითამაშია ფეხბურთი, მაგრამ აქ შენ თურქეთში თამაშობ. კი, და სხვა ემოცია და სხვა. აი, ეს არის ყველასთვის რა. მე უბრალოდ ამ სეზონზე მინდოდა კიდე ერთი რომ მეთამაშა და რაღაცნაირად მივყვები ახლა ამ სისწრაფეებს და ამ იმას ბიზონთან თამაში ახლა მაგრამ რთულია, მაგრამ მირჩევნია რომ ბიზონს ვეთამაშო, ვიზე ძალიან სუსტად ამ იმეს ისე რა. ასე რომ კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო, ვინ გინდათ რომ იხილოთ შოდა 1-1-ზე ფეხბურთში, იმიტომ რომ რამოდენიმე კონტენტ კრეატორს მივწერე, მაგრამ აი ფორმაში არ ვარ და რაღაც მესმის რომ ყველას უნდა რომ კარგ ფორმაში იყოს, იმიტომ რომ რთული სათამაშოა, მაგრამ გავერთოთ, ვინ სიამოვნოთ და ის ემოციები მივიღოთ და დავეხმაროთ ერთმანეთს განვითარებაში. კომენტარებში დამიწერეთ, ვინ იხილავდით შოდა 1-1-ზე ფეხბურთში. დავაი, აბა. ბრავო! რაც უმოძრაობა! ოპა! ეს რა არის? ეს ხოლო შოდა 1-1-ზე ფეხბურთში ხდება ეს ყველაფერი. ბრავო! და მომენტები ვერ გამოიყენე ზოგიერთი. რაღაცა ეხლა კუთხეში მინდოდა, მაგრამ ვერ წავიდა რა. დავაი, ბოლომდე ბიჭები, ნახოთ აბა. გულშემატკივრები არ ჩერდებიან მოკლედ და ეს შოდა 1-1-ზე ფეხბურთია მეგობრებო. დავაი ლუკი. დამთავრებას ამბოს და დაასრულა ელიავამ თამაში. მოკლედ რავი რა. მიკროფონი. გამიტანა შორიდან დაარტყა. მე შემეძლო შორიდან დამეტყა, მაგრამ მე ვერ დავარტყა. მეგობრებო, ეხა ითამაშებს ელიავა და ჭოხო. ასე ვთქვათ, ფინალური შეჯიბრი იქნება. ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა, მაინც ელიავა ფავორიტია, მაგრამ ჭოხოს შესაძლებლობები ვნახეთ კარგად და ძალიან ჭკვიანური სკილები აქვს, ძალიან კაი მოთამაშეა რა. ჭოხო ძალიან გამოცდილია. წარმატებები ორივეს. ვისი ამოვნე ძალიან მაგარი თამაში იყო, ზებო, აი შოდა. ისახურებს ეს ადამიანი მეგობრებო, მართლა და მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და როგორც ყოველთვის ვიძახი, ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი. ფეხბურთში პირველია, იცოდეთ. გენაცვალეს, მო ლუკი, ფინალზე ვართ, ეხლა ფინალში გადავედით. ესე საინტერესოა, ეხლა ესპანეთიაცვია. ბრაზილია. ეთამაშება ბრაზილიას. ბრაზილიან სამწუხაროდ სოფლიოზე დაგვემშვიდობა. მე თუ დავაბრუნებ რა. შენ თუ დააბრუნებ. ერთი ეგ მიზანი მაქვს. ეხლა რაღაც აქ ჩვენთან თბილისში, აქ უბანში კი დააბრუნე ეხლა რაღაც. იჭის. ბრაზილიისის წამოიღე რა და. ესეთი გროკებთან იჭის. ისე რომ ან ბრაზილიას გულშემატკივრობდი რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ვის გულშემატკივრობ? ეხლა რა ვიცი, გულშემატკივრობ არა, უფრო მგონია რომ საფრანგეთი მოიგებს რა. ესე ვფიქრობ. ძალიან ძლიერი გუნდია. შენ ეხა ესპანეთი გაცვია და თავისთავად ესპანეთის გულშემატკივრობ. ესპანეთის გულშემატკივრობ, ანუ პირველი არგენტინა, მერე ესპანეთი რა. ეი, ეს კაცი მევოსება რა უკანო. ლამენი ამაკ რა. კი ბატონო. მოკლედ, სადამდე გვინდა ფინალი რო ვითამაშოთ? 4 ქულა.
4 გოლი. 4 გოლი. მოდი 4-მდე ვითამაშოთ, 4 გოლამდე ვითამაშოთ, ფინალია და დავწყოთ 4 გოლამდე და ორივე წარმატებები ძალიან მაგარი შეჯიბრია, აი სასწაული შეჯიბრია, ძალიან დიდი სიამოვნებაა და დავიწყეთ ფინალი. დღევანდელი ძალიან მაგარი შეჯიბრის ფინალი. ჭოხო და ლუკა ელიავა. წავიდა ბიჭები. წავიდა, აბა ნახოთ. მივარდა ელიავა, მაგრამ წავიდა და ვაიმე. კარგი იყო, კარგი. ელიავა შეტევა. ზაასტრაფია ელიავა ბურთის ზაასტრაფად მიაგდა. ბრავო. წავიდა ჭოხო შეტევა 1-0. ნახოთ. ჭოხო. აი სულ მოძრაობებია, ბრავო, ჩაუწვა, თამაშობ. ბებრებს ცოტა გამძლეობაში ვერ ხევა. ჭოხო სამხლევებენ. მაგრამ ელიავა მაგ მეხებს შორის და ბრავო და თამაშობდა. მეკარემ გადაარჩინა. ბრავო მეკარე. სულ მოძრაობები, კაი გასვლა, კაი ჩვენება. თამაშობთ. და ჭოხო. ბრავო თამაშობ. ბრავო ჭოხო დაბრუნდა 2-1. წავიდა ლუკა. ნახოთ, კაი გასვლა და ვეღარ მიასწრებს და 3-1. წავიდა ჭოხო, 3-1-ია გოლი უნდა ჭოხოს. მივარდა და ვაი, ჯარიმა. ფეხში მოხვდა. ტანით მომატყუა და სკილს გიპირებდა, ხო? ვიცი ხო, ტანით მოვტყუდი და იქით მეგონი წავიდა და ეხა ფეხბურთია, რა. წავიდა ჭოხოს შეტევა. გამეორებაა შეტევის. ჯარიმა იყო. ნახე თამაშობ. ჭოხოს მაგარი სკილები აქვს და დაღლიზე ცოტა რთულია, მაგრამ შეუძლია. ცდილობს. ბრავო ჭოხო. მეკარე. წავიდა ლუკას შეტევა. წაღება და თუ შევიდა და ლუკი მილოცავ ძმაო. ტრენიერი პერფორმანსი ჭოხი. შენ გეინაცვალე ძმა. კაი იყო, ხეცი ხარ. და რთულია ეხა ბიზონთან შერკინება შოთა ერთ-ერთზე ფეხბურთში მეგობრებო, ადვილი არა. მაგრამ თავარია ვისიამოვნეთ, ძალიან მაგარი შეჯიბრი გამოვიდა, აი შეხედეთ. რა ხდება, რამდენი ბავშვები გარედანას უყურებენ. ლუკი, რას სვავ ძმა, რა ვიტამინებზე ხარ გვასწავლი ჩვენს? ერთი ადამიანი მინდა გამოვიწვიოთ, თუ მე გვექნება სოსო მალანია. სოსოსთან დაბრუნდი. რაღაცა სოსო მალანიას გარდა კიდე ვინმე სხვა ტორფინა იყოს. ტორფინასაც. აი, კიდე სხვა ან YouTube ლიგის ფეხბურთელი, მაგრამ ეხა შენ უკვე ნახე როგორი ის ფეხბურთელი ხარ უკვე და აი ვინ არის ეგეთი ისე? არის ვინმე ეგეთი? აი კონტენტ კრეატორიც რო იყოს და თან ფეხბურთელის მოდი შემოგთავაზონ ვის შეუძლია. თუ შეგიძლიათ ნებისმიერს მე ამ პროექტში გინდა იქ ნაკრებში ვიყო უეჭველი ყოველთვის მოვა. Sports Face Georgias მადლობა, სპორტული ონლაინ მაღაზიაა და ეს ფორმები არის და ლუკი სიმბოლურად ძმაო გენაცვალე წარმატებები და სპონსორებო გამოჩდით. რაც ყველაზე მთავარია, ლუკას უსურვოთ წარმატებები უკვე დიდ ფეხბურთში, პროფესიონალურ ფეხბურთში, სადაც უკვე კონტრაქტს მოაწერა და დღეს თამაშიც ჰქონდა და წარმატებები ძმაო. აი კაცი. გემშვიდობებით და იცოდეთ რომ ეს არის თქვენი პროექტი და ყველას აი ნებისმიერ თქვენგანს ვინც ეხა უყურებთ შეგიძლიათ მონაწილეობის მიღება. აბა დროებით.